ცენერგო პრო ჯორჯია საჭარის ფილიალში დღეს ხალხმრავლობა იყო მოსახლეობის პრეტენზიები მათითქმით დახარჯული ელექტროენერგიის უჩვეულოდ მაღალმა მაჩვენებელმა გამოიწვია. აბონენტები ამბობენ, რომ მოხმარებული ელექტროენერგია არ შეესაბამება ქვითარში მოყვანილ რიცხვს. მოქალაქების განცხადებით, თუ მთავრობა დროულად არ დაინტერესდება კომუნალური გადასახადების დარეგულირებით, ისინი საჩივარს სასამართლოში წარადგენენ. ენერგო პრო ჯორჯიას სპეციალისტთან გასაუბრების შემდეგ მოქალაქეებმა სასურველი პასუხები ვერ მიიღეს, მათ განუცხადეს, რომ კომპიუტერულ პროგრამაში რიცხვის ჩასწორება შეუძლებელია და დავალიანებულია. Bis gadaqta mains mouzebt. Energo Pro Georgias regionalurma tsarmomadgenelma Georgis Surmava magishul faktan dakavshirebit mosakhleobas mouzoda ganatsxadi kompaniashi sheitanan risniadagzes mritskhvelebis shestavla moxteba. Dargvebis shemtkhovashi ki sakhamtsipo shesabami zomebs miigebs, tumtsa akve dastina rom mokhalakhebis sheinshvebi nakleba damajarebelia. Gaormagebuli, gasamagebuli gadasakhadi ak tkvitrebze mosuli. Ხომ უნდა გაირკვეს, რატომ იწერება ამდენი? Თუ წლების განმავლობაში მოდიოდა სტაბილურად გადასახადი, ეხლა რატომ გაურმაგდა, რატომ გასამაგდა და მეპირადად გამიოთხმაგდა გადასახადი? როცა ცოტა დაწერა მრიცხვებმა, ხუთ წუთში მოცვიდნენ, ცოტა რატო დაწერაო. Და როცა ამდენი არის მეტი მოსული, ჩვენ თვითონ მოვედით გასარკვევად, კაცშვილი პასუხს არ გვცემს. ეს მათი გადასახადიდან არის მაღალი გადასახადი. თუ არ ეთანხმებიან იმ ჩვენებას, რაც არის მრიცხველმა აღრიცხვა, ვალდებული არიან მოვიდნენ, დაწერონ განცხადება აბონენტთა მომსახურების სამსახურში. განცხადების დაწერის შემდეგ სპეციალური გამოიყოფა სპეციალური კომისია, რომელიც შეამოწმეს მრიცხველის გამართულობას.